მოგესალმებით, ეს ვიდეო არის დანის შესახებ, რომელიც გამოჭედილია ხელით. ეგრეთ წოდებული პაჩერნიკისაგან, საკისარისაგან, ანუ საკისარი ამოღებული არის საბჭოთა წარმოების სატვირთო მანქანის ხიდიდან, ამ ხიდის რედუქტორიდან, ამ ხიდის რედუქტორს არ აქვს ნამუშევარი საერთოდ. ან თუ აქვს ძალიან ცოტა, იმიტომ რომ ვიზუალურად იყო თითქოს ახალი, არანაირი ნაცვეთის კვალი, ანუ ეს იმაზე მეტყველებს, რომ არ იქნებოდა შიგნით მიკრობზარები. ნუ თუ იქნებოდა ეს ძალიან მინიმალური შანსი ამის. მაგრამ რომ გამოვჭედე და დავამუშავე, ანუ ავათხელე, მივეცი ფორმა და შემდეგ შევამოწმე ხმაზე, ხმის მიხედვით ბზარები არ უნდა იყოს შიგნით. შემდეგ გავაგრძელე მისი დამუშავება, რათა მიმეცა საბოლოო სახე დანისა. კერძოდ აი ეს დანა. სახელური ახლა შევეცდები მოკლედ აღწერო მისი დამზადების ეტაპები. პირველად რა თქმა უნდა საკისარის ამოღება, ჩამოჭრა შესაბამისი ფორმის, შესაბამისი ზომის უпростоრედ ნაჭრისა, რომ გამოსულიყო ასეთი დანა. შემდეგ გამოჭედვა, ჭედავ ქვანახშირზე, ვაცხილებ უпростоრედ ქვანახშირით და შემდეგ ხდება მისი ხელით ჭედვა. შემდეგ ხდება მისი დამუშავება ეგრეთ წოდებულ გრინდერზე, სახის საშუალებაზე, რათა მიეცეს მას შესაბამისი სისქე, აქ სქელი ვადაჯვართან ახლოს და შემდეგ თანაბრად თხელდება. ნუ დანა რა თქმა უნდა არის სწორი, არ აქვს გვიდით არ წაღება, ასე ვთქვათ. შეიძლება კამერამ ცოტა არ გადმოსცეს კარგად, მაგრამ ხელით ნაკეთ დანის კვალობაზე ფრიად დამაკმაყოფილებელია და მეტიც. შემდეგ მოხდა ეს ეგრეთ წოდებული დაშვებების გაკეთება. აი ამების აქეთ ხარეს და აქეთ ხარეს. დაყვანილი იყო ეს სისქე პირთან 0,3 მმ-მდე. შემდეგ მოხდა მისი წრთობა მანქანის გამონაშვების ზეთში, ეგრეთ წოდებულ ატრაბოტკაში. ცივზეთში. შემდეგ მოხდა მოშვება ერთჯერადად ტემპერატურა არ გამიზომავს ვიხემძღვანელე ფერით. არ ვიცი ქართულად რა ქვია ამ ფერს, რუსულად ქვია ცვეტა პაბეჟალოსწი, ესეთი ტერმინი აქვთ, ქართულად არ ვიცი. შემდეგ მოხდა მისი გაპრიალება შესაბამისად სახის საშუალებებით, ოღონდ ხელით. შემდეგ ეს შავი ფერი მიცემული არის აზოტმჟავით, რომელიც არ გადადის ადვილად. შკურკით გაეცლება რა თქმა უნდა, მაგრამ აი ვთქვათ ახლა რო ხე გავჭერათ ან გავთვალოთ, ეს არ გაიკაწრება, ანუ ეს საღებავი არ არის. რაც შეეხება ვადაჯვარს,
კერძოდ აი ამას. ეს არის უჟანგავი ფოლადისგან დამზადებული. ეს ასევე ესეც ნაჭედია და შემდეგ აქვს ფორმა მიცემული. რაც შეეხება სახელურს. სახელური სიმართლე გითხრათ არ ვიცი რა მასალაა. უბრალოდ მომეწონა ავიღე და გავუკეთე. სავარაუდოდ უნდა იყოს საიზოლაციო მასალის მაღალი ძაბვისათვის. ნუ არ ვიცი რა ლამაზია და გავუკეთე და უხდება მეგონი დამეთანხმებით. ფოლადის მარკირება ვისაც კითხვა გაუჩნდება არის რუსულად შხ-15. ეს არის მიღებულია როგორც საკისარის ფოლადი, ანუ პაჩევნიკის ფოლადი. წრთობისას არანაირი გვერდზე წაღება არ ქონია. ისე და ისე შეგიძლია ნახოთ. ვინაიდან და რადგანაც დავიცავი ტექნოლოგიური ტემპერატურული რეჟიმები, ანუ მოშვება ფოლადის დაწაბულობის შემცირება, ასე ვთქვათ. რომ მიჭედება გარკვეული ადგილები ფოლადისა ნაკლებად არის დაწეხილი გარკვეული მეტად, შესაბამისად განსხვავებული დაძაბულობა. ამიტომ ხდება მისი შესაბამისი ტემპერატურული დამუშავება, რომ გათანაგვდეს დაძაბულობა, რათა წრთობისას შემდეგ არ მოხდეს ფორმის შეცვლა მისი. რაც შეეხება მჭრელ თვისებებს, ვინც არის გადაცნობიერებული საერთოდ რა არის ჭრა და ამით მე არ ვაპირებ ახლა რუსნის გაჭრას და შემდეგ ფურცლის გაჭრას, იმიტომ რომ ეს არ მოხდება, იმიტომ რომ გალესილია პირი ძალიან თხლად და ეს რომ რუსმანი გავჭრათ ის ამოიმდრევა და თუ სადმე ვიდეოში ნახავთ ჭრიან ლურსმანს, იქ აუცილებლად კუთხე არის გალესვის ძალიან დიდი და შემდეგ თუ ფურცელს ჭრიან, კარგად დააკვირდით, სადაც ჩაატყეს ლურსმანს და გვაჩვენებენ რომ არა იქ ამომტრეული, უბრალოდ ლურსმანი და ეს კვალი დარჩაო და ფურცელს რომ გაჭრიან, კარგად დააკვირდით, აი დაწვრილებით ის ადგილი თუ ჭრის ფურცელს, არავითარ შემთხვევაში არ გაჭრის, ან გახევს, ან კიდე გაიჭედება იმდანაც, აი ნელა თუ გაუხმევ. არც ერთ ვიდეოში მე ეს ნანახი არ ამბობს. იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ ზედმეტი რეკლამა. დანის დანიშნულება არ არის რუსნების ჭრა. დანის დანიშნულებას უსხარებია რუსნის ჭრა, შეგიძლიათ გაჭრათ ეგრეთ წოდებული ზუბილით. ნუ შეიძლება ვიღაცამ თქვას, ხომ შეიძლება მოგვიწიოს ახლა ექსტრემალურ სიტუაციაში რაღაც სიტყვაზე ავთულის გადაჭრა. კი ბატონო, გადაჭრით. აი ამ დანით დაარტყავთ გაჭრის. მაგრამ მე ნუ არ მოითხოვთ მისგან ფურცლის გაჭრას. კი, ხორცაც დაჭრის და ხილს, ნუ ხილი რა ვიცი, ახლა ვინ დაჭრის ამ დანით ხილს. ნუ მაინც დაჭრის. საზამთროსაც გაჭრის, ყველაფერს გაჭრის, მაგრამ ფურცელს აი ესე ნაზად და ფანის საპასუხოს ლაპარაკი ზედმეტი. მოკლედ ეს ყველაფერი არის რეკლამისათვის თუ სადმე ვიდეოში ნახავთ. მოკლედ ძალიან გამიგრძელდა მეგონი საუბარი, გადავიდეთ ტესტზე, ფურცლის გაჭრაზე. აგერ მაქვს ჩვეულებრივი თაბახის ფურცელი, A4 ზომის და შეგვიძლია დავიწყოთ ტესტი. ვიჭერ ესე, ტანას ესე და ვიწყებ ბოლოდან. აი ეს. აჩენს კარგად. აი ეს.
შევეცდებით ხელად ავიღო. ამოვატრიალოთ. შეგვიძლია სწრაფად ესე აი არხევს რა ფურცელს თლის, ჭრის. შეგვიძლია არც გაუსვა და უბრალოდ სამოწივა ეს. აი ეს. ნუ დარწმუნდით მე მგონი ჩემთან ერთად რომ კარგად არის გალესილი დამაკმაყოფილებლად. ნუ საერთოდ მე ამ ტესტის წინააღმდეგი ვარ ხოლმე, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც მე ამ დანის გაყიდვას არ ვაპირებ. შევამოწმოთ როგორ გაპარსავს, ასე ვთქვათ. არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს ახლა ეს, მაგრამ ვეცდები გაჩვენოთ. ეს ადგილი შეგახსენებთ კიდევ ერთხელ უბრალოდ რომ დანა რომელიც იყიდება მე ასე ტესტს არ ვაკეთებ. ფურცლის ტესტიც საკმარისია ის აი ამ ხელადანისთვის, რომელმაც სავარაუდოდ მაჯისის ხო ტოტებით შეგიძლიათ გადაჭრათ თავისუფლად, ხო? ესეთ ფურცლის თლა მე მგონი ძალიან მაღალი შედეგია. მოდით რახაც ვახსენე ახლა ხის გადაჭრა, ვეცდები მოვნახო და ავჭრა. ესეც ესე. თლად მაჯისის ხო არ არის, მაგრამ აპლოვით თითი სამი თითის ხო არის. ჩემი სამი თითის ხო. მაჯისის ხო არ არის, მაგრამ ტყემლის ხია, არც ისე რბილი ხია, რიას ხია კიდევაც. ტრემალი. უკაც ხონია. თავად ტოტები. ეს უნდა ხმარი. ეს. დაგვჭამ. სვილი. ტოტი. ეხლა ხელში რომ მიჭიროს, ვეცოდინებოთ რომ ცოტა რთული იქნება გაჭრა, მაგრამ ვეცდები გავჭრა. ეს ერთი დარტყმა, ეს მეორე. აი ესეთი ჩანაჭერი გამოვიდა. ნუ დამაგრებული რო იყოს, ნუ ხეზე ამ ხეზე რა, ამოსული ერთი დარტყმით შეიძლება ალბათ ამ სიკოტის გაჭრა. მაჯის ხო ცოტა 1.4 დაარტყმოთ და ეგ არის. ეს. ეხლა ვცადოთ ისევ ფურცლის გაჭრა, რასიზმს, მე ძალიან მაინტერესებს. შევუდგეთ. სიმართლე გითხრათ ნიკოს. ვიკვირს მართლა. ის ადგილი ისე აკეთებს, სადღაც რო აკეთებ და მაგრამ თლიან სიგრძეზე, გარდა იმ ადგილისა, ეს ადგილია და ისევ თლის ფურცელი. ასე მართლა გითხრათ მართლა მიკვირს. ასეთი ტესტი არ გამაკეთებია.
მართლაც საკისარის ფოლადმა თავისი აჩვენა. აი როგორც გითხარით, ესე იყო, ეს სიშავე არ გადავიდა. აი უკეთეს გაჩვენებთ. აი ეს გავახახუნოთ მაგათაც ხო? არ გადადის სიშავე. მოკლედ აი ესეთი დანა არის რა. წარღუნი არ დავიშურეს იმართლე გითხრათ და გავაკეთე. უკეთესათაც შეიძლება. ყველაფერი არის შედარებითი. უკეთესი ფოლადებიც არსებობს. მაგრამ საკისარის ფოლადი ერთ-ერთი საუკეთესოა. ერთადერთი მინუსი ის აქვს, რომ ადვილად ჯანმრთელობა, ანუ დანას უნდა მოუვაროთ რა. გამოიყენეთ, მაშინ გაამშრალეთ და სიმშრალეში დადეთ. შეინახეთ, ასე ვთქვათ. შესაბამისი ჭიხოლი უნდა გქონდეს, ასე შემდეგ. მოკლედ ეს